საღამო მშვიდობის, ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო. მე და ვინი მოგესალმებით 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან ტრადიციულად პარასკევს და დღეს ერთად გავუტყვებით 2371 ტირაჟს. 11 ტირაჟს, ანუ აი გუშინ რო ყოფილიყავი, გუშინ რო ყოფილიყო. ვიცი, გავიგე ძალიან კარგი ამბები დამახვედრეს დღეს სტუდიაში. თითქმის ერთი თვის თავზე კიდევ ერთხელ გავათამაშეთ მეორე კატეგორია 12343 ლარი, ვიფიქრე პარასკევი არ არის დღეს და რატო გათამაშდა და ანანოსთან ერთად ხო ვათამაშებთ ხოლმე მეორე კატეგორიას, მაგრამ გუშინ რათა ოქროს ბურთი არ ამოუგდია, მაგრამ აი ასეთი ამბავია ჩვენთან 2371 2371 ტირაჟს მეგობრებო ვიწყებთ 122,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და წავალ მე წავალ. მიდი, წარმატებები. წარმატებები. წარმატებები ყველას გაახარებ ჩვენს მაყურებელს. სადაც არ უნდა გქონდეთ ბილეთები შევსებული 3 2 1 პიუ. წარმატებები ყველას, ნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2371-ად. იმედი მაქვს ოქროს ბურთი გამოჩნდება, ვინი. სხვათა შორის ხშირად კი, ძალიან აქტიურობს ოქროს ბურთი. აი ახლაც აქტიურობდა პატარა ქარზე. დღეს პარასკევია მეგობრებო და იცით რომ სულ ცოტა ხანში უკვე რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში 6.42 გელოდებათ. 1,900,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი. ჩვენთან პირველი ხუთიანია, ხო? აი 5.35-ის ამბავში პირველი ბურთი გვაქვს უკვე 2371 ტირაჟში, იგი არის ხუთიანი. პირველ მეორე მოყვება ხოლმე ტრადიცია ასეთი. მერე მესამეზე გაჩერება არ შეიძლება. მეორე ბურთი არის 23. ჩვენთან ჯორდანიც მოგორავს ხოლმე, მინდა გითხრათ და დღესაც ჩამოგორდა ჯორდანი. ანანო, სანამ მესამე ბურთი ჩამოგორდება, დღეს ელენე ახვლედიანის დაბადების დღე 1901 წელს დაიბადა ჩვენი ცნობილი და მსოფლიოში ცნობილი გრაფიკოსი, ფერმწერი და კინოსა და თეატრის გამოჩენილი მხატვარი ელენე ახვლედიანის დაბადების დღეა დღეს, სწორედაც რომ და აი რო არ მეთქვა არ შეგვიძლია. დამნიშვნელოვანი დღე ყოფილა. ათიანი ამ დროს დაგასარი. ვინი ოქროს ბურთი გამოჩნდა? აი ჩუმად ვანიშნე. რაღაცას ნიშნავს, იცი? რაღაც არსებობს, ვინი? ესე გუშინ წინაც ამოგორდა, გუშინ მეორე კატეგორია გაათამაშა, დღეს ოქროს ბურთი არის. ჩვენიერია. აბა, აბა ნახეთ, ძალიან მახარებს და მაბედნიერებს და მეოთხეც თუ დაემთხვა და მეხუთეც. მეხუთე ბურთი არის 30, ყურადღებით გადაამოწმეთ. და აბა, ბოლო ბურთი. და დედა რას ომობენ? მაშ ასე ბოლო ბურთი არის 2. ორიანმა გაიმარჯვა. მეგობრებო, ოქროს ბურთიანი კომბინაცია 2371. კარგად ჩახედეთ ბილეთებს და ჩვენ ერთად გადავიმეორებთ. წავიდა. დავიწყოთ. პირველი ბურთი არის 5. შემდეგ 23, 10, 30 2 და ოქროს ბურთი. ველოდებით შედეგებს. აქ უკვე აღარაფერი აღარ არის. რომელიმე თქვენთაგანთან ან რამოდენიმე თქვენთაგანთან ხუთი ბურთი არის, ჯეკპოტი გათამაშდა. მანამდე YouTube არხის გამოწერა არ დაგვავიწყესო ვთხოვოთ. აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. და ლოტო.ი არ გამოგრჩეთ, იმიტომ ძალიან ბევრი თქვენთაგანი სწორედ ონლაინ ყიდულობს და იქნებ იღბლიანიც აქ აღმოჩნდეს ლოტო.ი საიტი, რომელიც თქვენი ძალიან კომფორტულია, იღბლიანი მეგობარია. აბა რა ხდებაო? ნახოთ. ნახოთ. შედეგები ეკრანზეა. 697 გამარჯვებული მთლიანად. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე კატეგორიაში გვყავს სამი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 102 ლარი. აი ასე დავასრულეთ, მაგრამ კარგია, ყოჩაღ ლოტოტრონ, კარგია რომ ასე ხშირად იგებს ოქროს ბურთი ამ ხუთ ბურთში კიდევ ერთი რომ ამოგორდება ხოლმე. ასეთი ამბავი იყო. დღეს მეგობრებო, მე უნდა დაგემშვიდობოთ და იქით კვირას შევხვდებით, წინასწარ გილოცავთ ყველა მართლმადიდებელს წმინდა აღდგომის დღესასწაულს, იმედია რომ ღვთაებრივი ცეცხლი წელსაც გადმოვა და შანსს მოგცემს უზენაესი რომ გავძლიერდეთ სულიერად. შენც გილოცავ ჩემო კარგო. მადლობა ვინი, მეც და შაბათ კვირას გიწვევთ, რა თქმა უნდა, ანანოს. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ. ნახვამდის.